აჭარის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს გამოცხადებული აქვს ტენდერი. წელს პეტრასიხის რეაბილიტაციის პროექტიდან დაიხარჯება 99000 ლარი და გაკეთდება მთავარი შემოსასვლელი ნაწილი და ორი კოშკი. მომავალ წელს გაგრძელდება სამუშაოები სრულად რეაბილიტაციისა და კონსერვაციის პროექტზე გათვალისწინებულია 350000 ლარი. გასულ წელს მომზადდა პროექტი, ძალიან მაღალი პროფესიონალური დონით არის პროექტი მომზადებული. პარალელურ რეჟიმში მომავალ წელს გათვალისწინებული იქნება მარკეტინგული პაკეტის დამუშავება, რაც გულისხმობს კომერციული მიმართულებების შექმნას, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ პეტრას აქვს ყველა რესურსი იმისათვის, რომ ის გახდეს მომგებიანი ორგანიზაცია.